გრიგოლ მოგესალმები, დიდი მადლობა ჩართვისათვის. გრიგოლ, მე მინდა პირველ რიგში კითხო შენ ჩდილოვან კაბინეტზე, რომელსაც ასე ვთქვათ, პაკეტი ესეთი ინიციატივა ნიკამელიას ეკუთვნის. საკმაოდ საინტერესო ჩვენი პოლიტიკისათვის, სრულიად ახალი კონკურენტებთან ასე ვთქვათ თანამშრომლობის იდეა, ასეთ რამე ამერიკის შეერთებულ შტატებში მახსოვს, როდესაც პრეზიდენტი კონკურენტებს ირჩევდა, ვთქვათ, ვიცე-პრეზიდენტებად და ასე შემდეგ. აი ამ ჩდილოვან კაბინეტთან მიმართებაში ლელოს და ნაციონალურ მოძრაობას შორის თანამშრომლობის რა ფორმატზე ლაპარაკი და თქვენ როგორ იღებთ ამ ყველაფერს? შეთავაზება ერთია, მაგრამ აი ვთქვათ, ლელოს პოზიცია როგორია? მოგესალმებით, არჩილ, მადლობა მოწვევთქვის, მიესალმებით ჩვენს მაყურებელს. დაგეთანხმებით, რომ ეს მოდელი, რაც ხვალიქება წარმოქმნილი საზოგადოებისათვის ხვალ საღამოს, არის მართლა ძალიან ახალი და ხვალ საზოგადოებას მინდა უთხრა ფისებრივად ახალ კურსოს გადავშლით ქართულ პოლიტიკაში. ჩვენ დავიწყებთ ნამდვილად ახალ ეტაპს პოლიტიკის კეთებისა, პოლიტიკის შინაარსზე გავაკეთებთ ახალი კომენტარს და მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებისთვის იქნება ძალიან მოსაწონი და ძალიან საინტერესო ფორმატი. ნამდვილად ასეთი პრაქტიკა გვაქვს ამერიკის შეერთებულ შტატებში, რიგ შემთხვევებში ევროპულ სახელმწიფოებშიც. რაც ყველაზე კარგია პირადად ჩემთვის, როგორც მოქალაქისთვის, ვინც ამ პროცესს ძალიან აქტიურად აკვირდება და ვინც არის თანაშემოქმედი ამ პროცესისა, ეს არის ის, რომ ჩვენ ვამბობთ შემდეგ. ჩვენ ვამბობთ, რომ ახლა 30 ოქტომბერს საზოგადოებამ უნდა აირჩიოს არა რომელიღაც ერთი პოლიტიკოსი, ან ორი პარტია, ან სამი პარტია, არამედ კონკრეტულად მართვის მოდელი. და ეს მართვის მოდელი არის კოალიციური თანამართველობა. აქ საუბარი არ არის ის კოალიციაზე, რომელიც ესე პოსტფაქტუმ იკვრება ხოლმე იმისათვის, რომ არ ეკათ თავრობა შეუკრა. არა, აქ საუბარია ნამდვილ კოალიციაზე და მართლაპირველად არის საქართველოს ისტორიაში კოალიციური ხელისუფლების შექმნის საშუალება. ჩვენ საზოგადოებას ვეუბნებით, რომ აი გუშინ რო ვიბრძოდით სხვადასხვა პლანგზე და ორივე მეორობის კანდიდატი ყავდა, დღეს ჩვენ ვდგებით ერთად. ოღონდ ეს არ არის უბრალოდ ერთად დადგომა, იმიტომ რომ მოდი ახლა მოვიგოთ და მოდი ჩვენ მართოთ და არა, არა, ჩვენ პრინციპი ამაზონ საზოგადოებას ახალს და ეს პრინციპი უმთავრესად უფრო პოლიც არის ის, რომ ძალაუფლება უნდა იყოს განაწილებული, პასუხისგებლობა უნდა იყოს განაწილებული და რომ ერთპარტიული ერთმართველობა უნდა დასრულდეს ჩვენს ქვეყანაში, ვინაიდან და რადგანაც ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ყველა ჯერ როდესაც ჩვენ გაუნაწილებელი, ჭარბად მონოპოლიზებული ძალაუფლება მივადეთ ამა თუ იმ პოლიტიკურ ჯგუფს, ეს დამთავრდა ძალიან უბედურად ჩვენი ქვეყნისთვის და გამოიწვია აი ეს წრიულობა, 9 წელი, კიდევ 9 წელი, უსამართლო სასამართლო, აი ეს უბედურება, რაში ჩვენ გვამყოფებენ, ნაცვლად იმისა, რომ შეგვესწროს ვისაუბროთ განვითარებაზე, მომავალზე, ეს ქალაქი, სხვა დიდი ქალაქები, ეს ქვეყანა როგორ გამოვიყვანოთ ამ მართლა თითქოს უცირო ჭაობიდან, რომელშიც ჩვენ ვართ ჩართული და ჩაფლული, არამარტო პოლიტიკურად, ამედა ეკონომიკურად, მორალურად, ანუ მართლა გადაშენების პირას მივედით უკლებლი ყველა თვალსაზრისით. ახლა როგორც არასოდეს ხაზი მინდა გავუსვა, გჭირდება მართლა ჯანსაღი პატრიოტული ერთობა, ერთობა არა ადამიანების ირგვლივ, ამედ იდეის ირგვლივ, რომ ჩვენ გავანაწილოთ ძალაუფლება და პასუხისმგებლობა. და კიდევ ერთი ასე დავამატებდი, არის სისტემური ბალანსი. ჩვენ ახლა გვჭირდება სისტემური ბალანსი. აი წარმოიდგინოთ, ხომ გადავდოთ პარტიულ პოლიტიკურ პრეფერენციებში, ვიღაცა ნაციონალური მოძრაობის ხარეს არის, ვიღაცა ლელოს ხარეს არის, ვიღაცა სწრაფად ასე შემდეგ, ხო? ეს გადავდოთ. აი ამით წარმოვიდგინოთ, მინდა საზოგადოებას მიმართო, თბილისის ოპოზიციონერი მერი იმ ფონზე, როდესაც თან აქვე გრიგოლ ხაზი გაუსვათ იმასაც, რომ ნიკამელიამ გააკეთა ასევე განცხადება, რომ თბილისის მერობის შემთხვევაში ის ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის ასე ვთქვათ სტატუს ზეუარს იტყვის და ამ შემთხვევაში გამოდის სწორედ საინტერესო კომბინაცია, ასე ვთქვათ უპარტიო ამ შემთხვევაში მერი ასე გამოვა, თუ მერე თვითონ არ შექმნის რაღაცას, რომელსაც ეყოლება მოადგილეებად კოალიციური წარმომადგენლები და მათ შორის ნაციონალური მოძრაობის არა, არამედ გირჩზე ალაპარაკი ლელოზე და ასე შემდეგ და საქალაქო სამსახურებიც, რაღაცა აი რაღაც განსხვავებული ფორმა არის მართვის ამ შემთხვევაში და ასეთი თანამშრომლობით პასუხისგებლობა ნაწილდება. არ ვიცი, შეიძლება ჩვენთან ცოტა საკამათო თემა იყოს აი ეს გუნდური პასუხისგებლობის პრინციპი საერთო ჯამში რას იწევს, მაგრამ თვითონ ფორმა არის ძალიან საინტერესო, როდესაც მე აღმოჩნდება უკვე უპარტიო და მოადგილეების სხვადასხვა ოპოზიციური ნაკრებიდან. კი, ძალიან მე მინდა მივესალმო ნიკამელიას ამ გადაწყვეტილებას. საერთოდ მინდა მისი ეთიკა შევარქო, ძალიან ჯანსაღი დამოკიდებულება აქვს ნიკამელიას
ხაზები და გაუცხა და გამოყო და აპლოდისმენტი უძღვა ამაზე. ძალიან ჯანსაღი დამოკიდებულება აქვს ჩემი აზრით ნიკამელიას პოლიტიკურ პროცესზე საზოგადოდ და იმაზე, თუ ჩვენს ქვეყანას რა ჭირდება ფესტა. აი ისიც რომ ის ამბობს, რომ ის აღარ იქნება ქვეყნის მეორე პარტიის თავმჯდომარე, იმ შემთხვევაში თუ მე რა დაეჭვა, ესეც არის ჩემი აზრით ძალიან სწორი ეთიკის გამოხატულება, რომ აქ პოზიციებზე კი არა საუბარი, რომ ის პარტიის თავმჯდომარეც იყოს და თბილისის მერიც იყოს და მეტი ძალობა, აქ საუბარია პრინციპზე, რომ თბილისის მერი უნდა იყოს თბილისის მერი, თბილისის ლიდერი და მრავალპარტიული კოალიციის, მართლაც მრავალპარტიული გუნდის მეთაური და პირველი პირი, და ეს ბუნებრივია მოითხოვს, რომ მისი ძირითადი, როგორ ვთქვათ, აი კომიტმენტი, ასე ვთქვი, ხო, მისი პირველადი მიკუთვნება იყოს ამ პოზიციაზე, თბილისელების ლიდერი იყოს და იმავე დროს არ იყოს ვთქვათ ნაციონალური თავმჯდომარე. მე ეს ასე აღვიქვი, როგორც მოქალაქე, და მინდა რომ ამას მივესალმო და ნახეთ, აი ეს პრინციპი, რომ შეიძლება რომ შევკრათ მათ, თქვენ ძალიან სწორად აღნიშნავთ გუნდურობის თაობაზე. ნახეთ, ეს ტრაგედიაც არის, ხო, ჩვენი ქვეყნის, რომ გუნდის პრინციპი სამწუხაროდ ყოველთვის ვერ აღიქვამს ჩვენი საზოგადოება ჯერონად და რატომ? ეს საზოგადოების ბრალი არ არის, ჩვენი ბრალი არ არის. ეს იმის ბრალია, რომ ყოველთვის ჩვენ შეგვაჩვიეს, რომ ამ ქვეყანაში 1, 2 და მაქსიმუმ 3 ადამიანი უნდა ყოფილიყო გადაწყვეტების მიმღები პირი და ყველა სხვა რაღაცა ერთგვარ რაღაც ან დეკორაცია, ან უბრალოდ იქ არის. ჩვენ ახლახაც გვამოთ არის, რომ ჩვენ კოალიციაში შევდივართ. ერთ პარტიად კი არ ვიქნებით. ერთ აზრზე კი არ ვიქნებით ყველაფერზე პირიქით. გიაბომ და მამუკა ხაზაძე ამბობდა თუ რაღაც ეგეთ ერთ საათის წინ, ხო? ძალიან სწორად, რომ ჩვენ კოალიციაში შესვით, ვამბობთ იმას, რომ ჩვენ რაღაც თეორიის საკითხებზე შევდავხდებით, ჩვენს პროგრამას გავახორციელებთ, ვიზრუნებთ იმისათვის, რომ ეს ქალაქი და ყველა სხვა ქალაქები, რაც კოალიციურ შეთანხმება იქნება, დავიდეს წინ თვისებრივად, რეალურად და ამით ჩვენ ვამბობთ, რომ ამ საკითხებზე ვართ შეჯერებული. ეს საკითხი, როცა ჩვენ გვექნება უთერთ კრიტიკა, თუ კი ასე დაგჭირდება ოდესმე და მე ამის პერსპექტივას ვერ ვხედავ, თუ დაგჭირდება ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ ღიად, რომ აი ამ პოზიციაზე, თქო და ამ საკითხზე ჩვენ სხვა პოზიცია გვაქვს, რაღაცაზე კიდევ სხვა, მაგრამ ნახეთ, ეს მრავალპარტიული დემოკრატიული მოდელი, რომელშიც სხვადასხვა პარტიები არიან თავისი ნიჭით, კომპეტენციით და ხედვებით წარმოდგენილი. შიგნითაც კი როგორი დემოკრატიულია წარმოიდგინეთ, ხო? როცა 100-ის სხვაობა არის, ჯანსაღი 100-ის სხვაობა და როცა კრიტიკული ბატონი ბიძინა კი არ არის, ან ბატონი ვიღაცა გადაწყვეტების მიმღები პირი და იმას თავს კი არ უკიცინებენ. არამედ თავისუფალი თანასწორი განათლებული პატრიოტების ფედან მაგიდასთან, ფედან საზოგადოებასთან ერთად და მსჯელობენ რა ჯობს ამ ქალაქისთვის. ხომ დადგა დრო, რომ ასე ტიპის მოდელი ქონდეს, რა თქმა უნდა დადგა დრო და რა თქმა უნდა დადგა დრო, რომ ჩვენ ვთქვათ, რომ არ შეიძლება, რომ ძალაუფლება ქონდეს ვიღაცას, აი ესე მითვისებული გეგონება, რომ ანდერდა დაუტოვა ვიღაცამ, გეგონება, რომ ქართველი ხალხის კი არ იყოს, არამედ მართლა რაღაცა ფაქტურად მიიღო ვიღაცას და მერე აი მურუსი ჩინჩალაძეებით და აი მანკიერი სისტემით იმაგრებდნენ და იმტკიცებდნენ ამ ძალაუფლებას და კიდევ სხვებს ელაპარაკებოდნენ, რომ თურმე ის სხვები არიან ერთი თუ მეორე მიმართულებით, აი ესე დამნაშავე და მანკიერი. ამიტომ აკეთ პრინციპი უნდა ჩამოყალიბდეს ამ ქვეყანაში, რომ გუნდურად ერთად ჩვენ შეგვიძლია ძალიან ბევრი შევცვალოთ და ეს უნდა გახდეს საწინდარი იმისა, რომ ეროვნულ დონეზე ქვეყნის მასშტაბით ჩვენ გზა გავხსნათ კოალიციური მართლობის მოდელს, რაც საზოგადოებაში ჩემი ახს ნარჩირდება, არის საზოგადოებრივი დაკვეთა ფაქტობრივად ყველა სულ კლევაში ბოლო წლების განმავლობაში ჩანს ეს ტენდენცია, რომ საზოგადოება მოითხოვს განაწილება ძალაუფლებს, რაც ახსენ და არის გასაკვირი ძალიან ძიმე პოლიტიკური ისტორიის ფონზე, რომელიც ჩვენ დაგვიგროვდა სამწუხაროდ 20 წლის განმავლობაში. დიდი მადლობა გრიგოლ, დანარჩენ დეტალებს უკვე ხვალ ნახავთ, სხვა შემთხვევაში როგორც ცალკე აღებული მოქალაქისთვის და მათ შორის მკვლევარისათვის, როგორც სპეციალისტისთვის ძალიან საინტერესოა ისეთი პრეცედენტების შექმნის ამ ეტაპზე თეორიული საწყისები, საფუძვლები, რომელიც ჩვენ არ ქონია დამოკიდებლობის აღდგენის შემდეგ. ეს არის ოპონენტების ურთიერთ კომუნიკაცია და თანამშრომლობის, ზოგადად თანამედროვე მართვა და თანამედროვე პოლიტიკური მართვაც მათ შორის, მე და შენ ამას ვასწავლით სტუდენტებს, არის თანამონაწილეობი და პარტნიორულ სისტემაზე დაფუძნებული ყველგან, რიგითი მაღაზიიდან დაწყებული, ძალაუფლებით დამთავრებული და ჩვენ დღემდე ვერ მივახცეთ ამას, ამიტომ მინიმუმ ძალიან საინტერესოა ჩემთვის ეს პროცესი პირადად, იმიტომ რომ პრეცედენტებს ხვდებით და თან აქ არ გვაქვს აი ეს რაღაცა პარტნიორებს შორის ქედმაღლური თუ გაუგებარი დამოკიდებულები, რაც სხვა ლიდერებთან მიმართებაში არსებობს ხოლმე. ასე რომ წარმატებებს გისურვებთ ლელუსაც და სხვა პარტიებსაც მათ შორის, ნებისმიერ ვინც შეიძლება ამ ქვეყანას მცირე დემოკრატიის სახით ან ეფექტური მართლობის სახით წაადგეს. გრიგოლ გეგელია იყო ჩემი სტუმარი, ლელოს ერთ-ერთი ლიდერი, დღევანდელი გადაცემა ამით დასრულებულია. ჩვენ შევხვდებით ხუთშაბათს 21:00-ზე და 30:00-ზე. მადლობა და კარგად ზანდებოდეთ.